მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით Brawl Stars-ის ვიდეოთი და როგორც ყველამ გაიგეთ, გამოვიდა ახალი აი ესეთი ბრაულერი და დღეს ვითამაშებ ადრე ბოქსზე და ვნახოთ რამდენ ბოქსს დავაგროვებთ, რა საერთოდ ყველა ხეს თუ მოიგებს და თუ უფასოდ დავითრევ ამ ბრაულერს. აი ნახოთ აბა, დავიწყოთ პირველი ხელი. Time to steal the spotlight and some souls. You are in serious trouble. This is for you, Charlie. My Tibetan said. Battle army, assemble! Between us is night and day. Just a dramatic pause. Fear is my finest weapon. Now you see how it's done. You are in serious trouble. აი პირველი ხელი მოვიგე. Such audacity, mere clown. აქედან დაგეგარება მოგნით ის არის ხო? You are but a clown in my circus. ეგ არის პირველი ხელი წარმატებული დამთავრდა, რაც ძალიან მაგარია. I am. ესე წას. ესეთი ქაოს დრო მომცა ეხლა და ვნახოთ აბა რას დავაგდებთ აქედან. Super rare. Super rare! დაიხსნა. მოდი დავიწყოთ მეორე ხელის გამა. მეორე ხელიც როგორც იქნა დაიწყო, არ იტარგებოდა ამ ბრაულერები. ზუსტად ესე 12 ხო, დავაყო თავისი დიდი გააკეთა. ეს რა? მე რა მოხდა? კენიანმა გაიტანა ჩვენ კარში გოლი, ხო? I could do this if I wanted to. აი მოღალატე გაიტანა სუპერ. იმედია თქვენ გადაწყვეტთ მეორე გოლი. კარგით. ხა იმედი მაქვს რომ გავიტან გოლს. Don't be salty. დავირაყოთ უფრო უფრო უკა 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 მოიშორე წინა და წინ ხო ეს დამრჩა და არა მაგის თითქოს მომკლე ეხლა სამ გოლს აბა. აუ არა და გადიდოდა გოლი რა. კაი წავალ ერთმანეთის მეხმარებით. აა მართლაც უკან დაიხიეს, კაი. ეხლა მე შევუტევ ამას. ვერ განახლებთ რაც ისე კარგია. Don't be salty. და გავიტანოთ ასე მარტივად გოლი. ძალიან კარგი ეს მეორე ხელსაც არა ვიგებთ არა 1-1-ია, მაგრამ იმედი მაქვს რომ მოვიგებთ. დიდი იმედი. კარგი ჰაიპეთები მოხდება და ჯარო ვარსებდი, მაგრამ ემზი ყავს გუნდში, რაც ძალიან მაგარია და მიმართულებს თამაშს, ასე რომ ვერ კარგად თამაშობს. გოლი არ არის? და რა ხდება აი ეს? ვა ბიჭო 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 აქ ერთი ოპა და გოლი. ორივე გოლი მე გავიტანე რა მაგარია მეგობრებო. ესეც ასე ზედიზედ ორი ხელი მოვიგე და ეხლა წესით მარჯვენა ბოქს. ჯერ მოდი სტარდროპი გავხსნათ. სტარდროპი კი არა, ქაოს დროპი. მე მითიკი უფრო წუთად ეხლა მიფიკი იყო თუ მოკლედ ეხლა არის მითიკი რა. ხო ლეგენდარი. ლეგენდარი ხო არა რა დავიდა ლეგენდაზე და გაიხსნა მითიკი. ოპა და ეს პირველივე ბოქსი და პირველივე ბოქსი პირველივე კლიკზე რო ამოვავდო გავაკე. დავაი. შვიდი კლიკი, არ ვიცი შვიდი კლიკი ნორმალურია თუ არა, მაგრამ 100 და ოკეი, გაჯეტი ისეთი არაფერი. ოკეი, ესე იგი შვიდი კლიკი ნორმალური არ არის, მაგრამ საკმაოდ კარგი რაღაცები ვარგება. მოდი დავიწყოთ შემდეგი მატჩი. შემდეგი ხელი დავიწყო მეგობრებო და აქ მაღალი შანსია რომ წავაგოთ, რადგან მაქვს ემზი აქ როგორც ხედავთ. მოდი ამ გაჯეტს გამოვიყენებ, არა და ეს გაჯეტი არ მიმართა. შემთხვევით წამოვდება ხოლმე ეს გაჯეტი. მოდი აქ რიკოს დავურაჟოთ და ასე მარტივად წავიდე და არა გამიწერა, მაგრამ მაინც მოვიშოვე, კარგი. აქეთ შევავდო. აა და ემზი, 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 მოდი. არა ემზი არ მაგაუხდა, ემზი არ მაგაუხდა და არა დამთავრდა სამი, კარგად. ნაღა მოგ. CEO of Brawl Stars. მეგონი არ გადაუხდა. მითიკი ხო გაიტანე? არა, არა, რა ხდება? სამწუხაროდ ენგლიმ გამოიტანა. მაგრამ ჩემმა გაიტანა გოლი, აი ეგ. უკვე მესამე ხელს ვიგებ ზედმიზედ და თუ სულ ყველა ხელი მოვიგე, გავაძლევ კიდევაც მომგზავნებს ეპიზოდს, რაც ძალიან მაგარი იქნება დავეთანხმებით. ხო ცოტა ნახე. ემგზავრიდა მან, მოდი პასი. ო მე რა ვხდიდა? კარგი არა აქ რიკო იყო და არა გადავიქცა. კარგი, მაგრამ ერთმანეთს უკვე დამულია ერთი მარტივად, მაგრამ სამწუხაროდ უნდა მეთქვა რომ ემზიმ დამბრიდა მეთქი, მაგრამ ემზიც დამბრიდა და ემზიმაც დამბრიდა ორივე. კაი, ახლა შეიტანე. არა, სიცოცხლე არ იყო და მოკლედ სამწუხაროდ, მაგრამ 1-1 ერთმა სასარგებლოდ. სანამ რამე თამაში უკვე არ ამოვიგე, თორე ცუდად იქნება საქმე. ოკეი, მოდით 1, 2, 3. ოკეი. არ გავიწოთ, არ გავიწოთ, არ გავიწოთ. მალე, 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 არა, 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 არა. ჯამბაბა. მაინც შევიდა კარში. კაი, მოდი ახლა კარს გავიცავთ სამწუხაროდ. სულად ვერ გავასახებ. არ მინდა რომ ერთი ხელი მაინც წავაგო. ნეტა რაც უფრო მეტ ხელს ვითამაშებ, მე მით უფრო რთულდება. იმედია ეგრე არ არის, რადგან ეს ორი ხელი საკმაოდ მარტივად გავიცავ. მე იმედია ეს რომ ბოტები არ იყვნენ. კარგი, მოდი, ასე არა არის. კარგი, მოდი, მოდი, ეს უნდა გავიტანო ყველა ვარიანტიდან, ყველა ვარიანტი და რა თქმა უნდა რომ გავიტანე. რა თქმა უნდა. მოდი ახლა ვნახოთ რას დავადებთ ჩვენ Chaos Drop-ში. Super A. აა სამწუხაროდ რაღაცა Super rare. დავიწყოთ ჩვენი შემდეგი ხელიც. დაიწყო შემდეგი ხელიც მეგობრებო და როგორც ხედავთ ესეთი მაპია მოგვივიდა, რომელიც ჯერ არ თქვენ თამაში. კარგი, კარგი, თუ მარტინეს იყავთ, როგორც ხედავთ, ხო შემოგვიყვება. კარგი, მოდი იმის გარდა ვერ ხარ და მოდი არ ორი წამი მეგონა რომ მოკვდი და მერე ხელი გავუშვი არა. I could do this if I wanted to. მოდი მოდი. აი ვაგებ ხო? Yikes. მოდი ამას დაუ აი ეს ის რომ მივიყო ბიჭო სათავის ბონები გამოვსვათ ამის. კარგი, კარგი, არ და ემზი ასე მარტივად და წვრილად დამბრიდა ჯანდაბა, ჯანდაბა. სულად მოვდივართ, ეს ხელი არ უნდა წავაგო. არ მინდა წავაგო ახლა. აა, დავუშვათ ჰიბრიდები, მოდი ცოტათი ფარი. ეს გამოვიხსნა. Leave me alone. მოდი ახლა და ასე არა კაცო, მოდი კარგი, მოდი მოგვიდა ხო? რაღაც დავამატე. კარგი, აქ ბროლერია და მოდი ესე დავბიდოთ და მოდი მოვიგეთ. ხო არ ხადაო, ბაბა რა ეს მოეწო ხელი და ეხა მომცემს იმ მას ესე ოპა გავიდა. სუპერ ეი, ეფიკი და სამწუხაროდ ეფიკზე გაიხსნა. ვნახოთ აბა რა მოგვივა. ისეთი არაფერი და ეს ბოქსი და ისევ შვიდი კლიკი წესით უნდა რაც მიცემს, აბა ვნახოთ. არა, რაც მიცემა, როგორც ჩანს, ძალიან გამიმართლა, ეხლა რომ შვიდ კლიკზე არც მიცემა. კარგი, დავიწყოთ შემდეგი ხელიც. დროპი იყო იქა და არ ამიღია, მოდი ამას გავხსნი და არაფერი არ ამიღია, სუპერ ეი გაიხსნა. ეხლა კი მართლა წავალთ უკვე შემდეგ ხელს. შემდეგი ხელიც დაიწყო მეგობრებო, როგორც ხედავთ და ამან აქაც გამოვიტანა გადეტა. არ ვიცი, მაგრამ იმედია რომ ამ ხელსაც მოვიგებ რაღაც ეგეთ რადგან ის ბროლერები ეგონა. საკმაოდ კარგი. მოდი აქ ვევალ და თუ ვინმე გამომირაცავს, კარგი მივიღებთ. კარგი, აქ რიკო არის და ემზი. მოდი არ გადაურაშოთ, რადგან ჩვენ თვითონ მაგრამ ისინი ხელიდან ხელილები არიან და უნდა გადაურაშოთ ყველა ვარიანტი თორე ცუდად იქნება საქმე და არა, ემზიმ ბოლო კი ამაცილებს, თორე მოკვდი გოლი და ხო ამან არ დამატყოს ეს. არა, 500 და სამი ვისი გადავხდი, კარგი. ეხლა უნდა გადაურაშოთ იმას, უკვე ჯერ იმას აქვს ბევრი. მოდი, ესე გავაკეთე, არა, არა, არა. არა, კარგი, ამას მოდი თორე ეგრე დაურაშავ, აი ესე, აი ესე, აი ესე მოკლედ და კარგად, მაგრამ არა, არ უნდა მოკვდე, არ უნდა მოკვდე. ოკეი. ცოტა თხა მეჭირდა, მაგრამ. ყველაზე მეტი ისაა, ჰოლმეურია სად არის? მოდით აქ. არა და არა და იმას ხო უნდა დამეხატო და მე რა შეიძლება იქნებოდა. აუ არა. ყველა უერთი ვიყავ, დამიდეთ, თხოვთ, თხოვთ. You can't make me. აუ არა დამდადეთ. სამწუხაროდ რა გროვს მეგობრებო, თხოვთ. ძალიან წვეტიება. ის ბრავლერი სად არის, რომელსაც არ იცის ყველა? Don't touch the stuff. სად არის? აუ არა, აუ არა. აუ ხო არა, არა. სამწუხაროდ უფასოდ ვერ ავიღებთ იმ ბრაულერს, მაგრამ შანსი გვაქვს, რომ აი ამ ბოქსებში დავაგდოთ. დავიწყოთ შემდეგი ხელი დაიწყო მეგობრებო და იმედია მას მაინც არ წავაგებ. ნახოთ რას ნახოთ. აი ეს იმედია არა განდრება გვახსოვს სამწუხაროდ, მაგრამ 2-1-ია, ჩვენს არ შეძლებს ერთი ღერძი. აი მას უნდა გადავუდახავ როგორ ოპა, ოპა, მათი უფრო იყო, აუ არა, რომელსაც მე არ ვაღლები. დანდაბა არა გამიჭედა, აუ არა, გამიჭედა წამსულად, არ ვიცი. ნახოთ, ნახოთ. ჩემი მამასობაში იყო ჩაღერს და 18-1 არის როგორც ხედავთ. აუ არა, არა, არა. თუმცა ეხლა უკვე მოვიგებთ როგორც ხედავთ და ჩემი იყო ჩაღერს. მოგვიგებიათ ვერაფერი ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ მოკლედ. მოდი ეხლა ჩვენი ქაოსით გავხსნათ და ნახოთ რა შეიძლება ვამბობ. Super rare. სამწუხაროდ ქაოსებში საერთოდ არ მომიყვანს. მოკლედ, კიდევ ერთი ხელი და კიდევ ერთი ბოქსი გავხსნი. მოდი შემდეგი ხელიც დავიწყოთ. შემდეგი ხელიც დაიწყო მეგობრებო და როგორც ხედავთ, ბული ჩემი ადგარს წყალბანდანადია. მოდი აქ გავარგანიზე ერთმანეთს საჩუქრება და სამწუხაროდ თანამე წინააღმდეგი გადავდო. მოდი ამას შევიტოვდი, მაგრამ თავისუფლად გამოვხდით და არა, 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 რა გაიკეთე, რა გაიკეთე. კარგი, ჯგუფი მოვიდა და მოდი მოვაშოროთ რადგან შესწავლოთ. აუ არა, ძალიან შორს გავხდი. სამწუხაროდ წავედი. კარგი, იქიდან გამოვიდეთ, გავარგანოთ. ნახოთ, მოდი ამ რაღაც კი არა შევიკლოთ. ნახოთ, მოდი არის, არა, მოდი ბურთს, აუ ადრეული გაიქნებოდა თორმე. ცოტა იყენებდი შესაძლოა და არა, სამწუხაროდ სუპერი გადაიყვანა. ნემეზის სუპერს უნდა ექცევა, მივიდე აქ. No, I'm in ნახოთ, charge. საკმაოდ საინტერესო მატჩი მოდის. ნახოთ, აბა ჩვენ მდგარი რას იღებს. მოდი ეხლა. არა, სამწუხაროდ ავგე. Don't mess with the bull. კარგი, მოდი აქ ჩვენი ჩემიანები გაიტანო. მაგრამ რომელიც არა, კი არა, ფრენკი, ხო, რა ის. მოიცა, ეგ არის ხო ჩვენია, მიდი იმის ეგ არის მოვიხვედრე ერთი მოიცა, არ კვირდებ. და ამ ხელს მოვიგებ, გავაზრობ იმის ბროლს. თამაში. არა, წავაგეთ სამწუხაროდ. კარგი, მოდი ეხლა და ისევ შემდეგია კი აბა იქნება რაც ხო, ხო. სამწუხაროდ არა არ და არც არაფერი არ დაგეგდო. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ და გამომიწერეთ ჩემი არხი, ასევე თუ გინდათ რომ Brawl Stars ვიდეოები გავაგრძელო, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და გავაგრძელებ სავარაუდოდ Brawl Stars ვიდეოებსაც რა. აბა ნახვამდის.